მოვლენების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები. Radio Georgian Times-ის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხაზ გულაშვილთან ერთად. Მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელერადიო კომპანია Georgian Times-ის რეალური პოლიტიკა, მე მალხაზ გულაშვილი გახლავართ. Ადგილობრივი დროით 7:14 წუთზე კიევი დაიბომბა. Დაიბომბა ფილარმონია, ეროვნული მუზეუმი, კიმო, ანუ კიევის საერთაშორისო უნივერსიტეტი. Რვა ჭურვი ჩავარდა კიევში. გარდა კიევისა დაიბომბა ლვოვი, ოდესა, ხარკოვი, დნეპროპეტროვსკი. გამოიყენეს 100-მდე ფრთოსანი რაკეტა. ვიწროვდება თუ არა მტრული კარი, რკალი რუსეთის ირგვლივ და არის თუ არა გარდაუვალი ამ ომში ბირთული იარაღის გამოყენება. მსოფლიოს ახალი გადანაწილების მცდელობა, კავკასიური ინტერესები, რაზე მოილაპარაკეს ჩეხეთში, აზერბაიჯანზე და სომხეთის ლიდერებმა და რა როლს თამაშობს კავკასიის სამშვიდობო პროცესებში საქართველო. შეიზღუდება თუ არა უკრაინის ომის დამთავრებისთანავე რეგიონალური ჰეგემონია და ვინ გააკონტროლებს მსოფლიოს ახალ წესრიგს და ზოგადად რა ხდება ქართულ პოლიტიკაში. Კვდება თუ თავიდან ცოცხდება ნაციონალური მოძრაობა. ყველაფერ ამაზე ვისაუბრებ დღეს რეალურ პოლიტიკის სტუმრებთან, პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორთან, პროფესორთან, ქალბატონ თამარ კიკნაძესთან და პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორთან, პროფესორთან, ბატონო ვაჟაშუბიძესთან. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ დრო გამონახეთ ჩვენთან გადაცემას სტუმრობისათვის. Am ყველაფერს წინ უძღოდა ყირიმის ხიდზე აფეთქება და როგორც ბასტრიკინმა გუშინ პუტინს მოახსენა, ბულგარეთიდან შემოვიდა მანქანა, გაიარა საქართველო, ჩავიდა სომხეთში, მერე იგივე მანქანა თუ სხვა მანქანა არ ვიცი, შეიცვალა ორჯერ მანქანა, წავიდა, გაიარა ისევ საქართველო, ლარსით გადავიდა ლარსის გამშვე პუნქტზე, ჩავიდა ჩრდილო ოსეთში, ჩრდილოეთ ოსეთიდან გადავიდა კრასნოდარში და კრასნოდარიდან აღმოჩნდა ყირიმში. Ამ ყველაფერს პუტინმა დაარქვა, რომ ეს იყო მიზნობრივი მოქმედება უკრაინის სპეცსამსახურების, რომელსაც ხელს უწყობდნენ ბულგარეთის სპეცსამსახურები და მთელი რიგი უცხოური ქვეყნის მოქალაქეები. Rastan guac sac pe calvatul nu tabar, cu engan da vizut. Genderuli, balansi samboș. Moge salme bit, mi ve salme bit, cu en radio smeneleps. Da telema urebleps, ori vegan Nu, ce ulebrivi omia, romelic uprom cuau deba, ca cile bit cua paza și gada dis, nu e ha irimis hidi, mă ogeh se ne bate, sari strategiul i daniș nu le bis obiecti, romelic agau și reps, Ucraina, irims ruset. Amitom as gansa cu trebul datul tua, cu braut gasa cu iriam, ce am tu să-i tiram rom. Eseti strategiul, dar nici nu le bis obiecti, ratoare cu gazliere buli, ragața metal ureobis cueș. Imitoro, captrile bebi, iro amișe saheb, da, titon ucrainul im haret, sara ertel, la paracop, da, imazerom, irimis omi, irimis es. Ხიდი უნდა რაღაცა დაზიანებულიყო, იმიტომ რომ აქ სტრატეგიული დანიშნულების საქონელი შემოდიოდა. Და ბუნებრივია, ეხა თქვენ ინფორმაცია გააჟღერეთ, რომ დაიბომბა, ესე იგი, უკრაინის დედაქალაქი. Გაფრთხილება იყო აგრეთვე რუსეთის მხარიდან არაერთი და მე იცით ახლა ალბათ უკვე ეს ომის წესებია, ხომ? ისეთი რაღაცა ქმედებები არის ორივე მხრიდან, რომ რაღაცა წინასწარი გათვლები არ არის და ეხა მე მოველოდებოდი რუსეთის მხრიდან, რომ იქნებოდა რაღაცა ძალიან, ესე იგი, სასტიკი საპასუხო ქმედება, იმიტომ რომ ეს ყველაფერი პუტინის რიტორიკაშიც და დანარჩენი პოლიტიკოსების რიტორიკაშიც იგრძნობოდა. Ჩემი აზრით, ეს უკრაინისთვის არ არის კარგი, იმიტომ რომ დასავლეთი ამარაგებს გარკვეული იარაღით უკრაინას, მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ რუსეთს გაუწიოს წინააღმდეგობა. იმიტომ რომ რუსეთი მოგეხსენებათ არის ატომური სახელმწიფო და მე არ მიმაჩნია, ხა რიტორიკა არის.
ეხა ატომური არ არის სხვა შემთხვევაში არა, იყო რაღაცა ბალანსის და საომარი მოქმედებების თავიდან აცილების მექანიზმი, ხო? მაგრამ დღეს ესე კი ის არის მუნქარის საშუალება და სულ უფრო ხშირად გაისმის, რომ შეიძლება გამოყენებული იქნას ატომური იარაღი. მაგრამ რაც სიმპტომატური არის, ეს გაცილებით უფრო ხშირად ისმის დასავლეთის ქვეყნების მიერ. Da, nachet rusetis khare ras ambobs ro chemi azrit igive rusetan akhlo sazgvartan gamoqeneba am iaragis rusetistvis sulats arari momgebiani da putins araertkhla unishnia ro is gamoiqenebs am iaraghs გადაწყვეტილების მიმღები ცენტრების წინააღმდეგ. ვატაშორის მაგასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ რუსეთში ჩატარდა აქცია საკმაოდ მრავალრიცხოვანი, სადაც ამ აქციის მონაწილეებს ხელ შეეჯირათ პლასტმასის მაკეტი რაკეტის, რომელსაც ეწერა სარმატი და მოითხოვდნენ ვაშინგტონის დაბომბვას. ეს რამდენად რეალისტური შეიძლება აღმოჩნდეს, ესეთი ბუქარა? Ну, ეხლა ეს რაღაცა მე მგონი ფართვადი პროცესია. რა თქმა უნდა, ხო, მაგრამ უკვე ეგეთი რაღაცა ადრე არ მოხდებოდა, ხო? ეხლა დაიწყო რაღაცა. ხო, იმიტომ რომ ეხლა რუს არხებზე თუ გადართავთ, არა, თითქმის 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს ეს პროპაგანდისტული გადაცემები, სადაც ხდება მოსახლეობის რაღაცა განწყობების ჩამოყალიბება. ამიტომ ჩვენ არა გვაქვს მარტო საომარ მოქმედებებთან საქმე, აქვე არის ჰიბრიდული ომი, რომლის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ისეთი აქტიური შემადგენელი ნაწილი არის საინფორმაციო ომი და მე ყოველთვის იმაზე ვლაპარაკობ, რომ საქართველოს აი ამ ჰიბრიდულ ომში არ უნდა აღმოჩნდეს ჩათრეული, თუმცა იყო ამის ცდელობები. ბატონო ვაჟა, ჩრდილოეთის ნაკადის ერთზე და ორზე აფეთქებას, რომელიც რუსეთმა პირდაპირ დაანაშაულა დასავლეთის სპეცსამსახურები, რუსეთმა ფაქტიურად კიევის დაბომბით უპასუხა და არა მარტო კიევის, მთელი ქალაქები დაბომბა, დიდი ქალაქები, რასაც აქამდე ერიდებოდა. ანუ სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე შეტევას რუსეთი თითქოს ერიდებოდა, მაგრამ ყირიმის ხიდზე აფეთქება იყო ბოლო წერტილი, რასაც როგორც იტყვიან პუტინს მოთმინების ფიალა უსო, თან დაბადების დღეზე მიულოცეს ესე და ამან გამოიწვია რაღაცა ძალიან მძიმე პროცესები. რა მოყვა და რას ფიქრობ, რა მოყვება კიდე ამას უკრაინის მხრიდან? მე ვსალმები თქვენს ტელერადიო მაყურებელს. უკრაინა, ესა რუსეთმა გაზი მანამდეც გადაკეტა, რა ქვია, დასავლეთის ქვეყნებისთვის, რამდენჯერმე თვითონ ავარიის მომიზეზებით, თვითონ ტექნიკური პრობლემების მომიზეზებით. ხოლო ფაქტია, რომ რუს ესა ჩრდილოეთის ნაკადი ორი უკვე დახურული თემაა ფაქტიურად, მაგის ამუშავების იმაზე აღარც აღარ ლაბარაკობდა. მაგრამ საგვირველია, რომ ამ იმაზე აფეთქება ვთქვა, როგორც ამბობენ, ამას შეიძლება სერიოზულად თვეები დაჭირდეს აღსადგენად ამ გასადენეს. ახლა ამ შედეგით ვინ ისარგებლა ყველაზე მეტად? შეიძლება ისარგებლა თქვათ ამერიკამაც, რომელიც თქვათ ერთ-ერთი მომწოდებელია ამ გაზის ევროპისათვის. მაგრამ ფაქტი ერთია, რომ რა ქვია, რუსეთის ინტერესებში რომ აღარ გაყიდოს გაზი და ნავთობი არ შედის, იმიტომ რომ ერთ-ერთი შემოსავლის წყარო ეგ არის. რატო რუსეთმა ხო გადაამისამართა გაზის და ნავთობის ინდოეთზე და ჩინეთზე? საიდან გადაამისამართა? ახალი გასადენები აშენდეს არამე თუ არა კონტრაქტი გადაფორმა? ახლა ჩინეთი ყიდულობს, კი, ჩინეთი ყიდულობს იმას გაზს $140, როცა გერმანია ყიდულობდა $2300, კი ბატონო, ჩალესფასად აძლევენ ჩინეს. ასევე ინდოეთი ძალიან იაფად ყიდულობს, რა ქვია, დისკონტით, $80 თუა, თქვა, ბაზარზე $40 აძლევენ ჩინეს და ინდოეთს. რუსეთი იძულებულია, რომ წამგებიან იმაზე დათანხმდეს, ვინაიდან გაჩერება არ შეიძლება ნავთობის მოპოვების, ასევე გაზის მრეწველობის. როცა გაზი გადაიკეტა, ახლა აგერ ფინეთის საზღვართან ყოველდღიურად 4 მილიონი კუბომეტრი გაზი იწვის ჰაერში. იმიტომ არ შეიძლება, როცა მილსადენები უკვე დახურულია, ამის თქვა დიდხანს გაჩერება, როგორც ჩანს ტექნოლოგიურად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რა ქვია, ის რაც ხდება თქვა დღეს
ომი არის ჰიბრიდული ხასიათის, აქ ენერგეტიკული ომიც მიდის, საინფორმაციო ის კი ბატონო. არის რა ქვია დიპლომატიური ომი. Da, bevri ragați, ahla, samhedro, imaze, agara la baraki, tavistavat. Hvala, fricquez, resurse bi sada, mauza de bizdone. Ahla, agmoștarom, tkvat, ruseti, am kuthit, are seriozul problem vicinaș. Kamu, sama se ta sika sika aici, ues, factiv, radzalica e cu anesesene, agmoștarom, milion nahevari, chatsbul, amuniția, romeli, secundă. Ara se bob, dar agopila, se factiv, rad. Jars ara ak akhla fakt eunevian imas akhalzeulebso tkentit unda iqidot magazeebshi aghzhurviloba da akhla rogori is ari kho es khdeba rusetis armiashi kho rusetis armiashi es kurdoba dasve qovlotis iqo mara rogori chans grandiozul mashtavebze ukve da es apetkheba svadashoris akhla zarmoedgine zalyan didi dargma ke batono titon piradat proteinis dabadebis dgeze misi tamoqare zedmetan tamoqare adamianea magra მეორე მხრივ შეულებელია რომ არ ქონოდათ რუსეთიდან ხელშეწყობა შიგით ეს აფეთქება მომხდარიყო. მაინც და მაინც იმ მომენტში როგორ იდგა ვაგონები იქ, ცისტერნით სავსე ვაგონები იმ ხიძზე და იმ მომენტში როგორ იმას ქნა. Rato gaușos, rakuia, ragaz, tamebi, nagacemuli, gedegzaze. Memgoni, ro, schvatași, ro, șoigus, ca ișoare, hez, bevri, ro, șoigus, mozgobile, ez, hoi la peri. Rato, rașiat, scop, șoigus. Ahla, rare, ukma copilova, sputeni stilos, gadabrunos, gadabralu, samhedroebs, samhedroebs, stilobero, aketke, mimarton, ukma copilova, nagadiro. Ah, pirkit, puteni art stilos, puteni stilos, roșuale, di dai caos. FSB stilobs ro gadaabralos samkhedroebs, imito ro tavidan FSB-s dabralda arasore sadazvero informatsiis mitsodeba da arasore kmedebebi FSB-s dabralda. Ekhla FSB stilobs ro pirikit gadaabralos es samkhedroebs. Ese planta qovltus iqven dabirisbe, mara akhla ra are am tsaromatevelobaze titon Putini kho ages pasubs, ara ro daikarges territoriebi, kho? Amito Putins akhla arazlebs khels rom es qvelaperi tavistavze aigos da iso samkhedroebisken memartave. Es sulobi genshtabshi dajerebi რომელიც მოსკოვში მიდის და რაღაცა ამაზე მიუთითებს რომ ვიღა გადაბრალებების ის წავიდა სიტუაცია. როგორ ფიქრობ, ვინ გაიმარჯვებს? FSB ჯგუფი გაიმარჯვებს თუ სამხედრო ჯგუფი გრუ გაიმარჯვებს? მე არა მგონია რომ სამხედროებს შანსი ჰქონდათ, იმიტომ რომ სამხედროებს წარმატებები ჰქონდათ ახლა ამ წუთში მოპოვებული თქო, მაშინ შეიძლება. Სამხედროები ახლა დღეს არის ყველაზე ნეგატიურად მოსახლეობის მხრიდან მიმართული ობიექტი. ამიტომ სამხედროებმა არ მგონია რომ როგორ ფიქრობ, მოყვება თუ არა მას შოიგუს გადადგომა? მას როგორც ამბობენ ფანერნის ეძახიან. ანუ სამხედრო არმიაში ერთი წუთი არა აქვს ნამსახურები. მისი მოადგილეებიც არაკომპეტენტურებაში არიან დადანაშაულებული პირდაპირ. მეჯოგეს უძახიან მეჯოგეს და მეერ მესეძახიან კადიროვი, პრიგოჟინი, რომელიც საკმაოდ დიდი გავლენით სარგებლობენ პუტინთან, ისინი პირდაპირ დარტყმა მიაყენეს შოიგუს და მის მოადგილეს ლაპინს, რომელიც გამოაცხადეს, რომ როდესაც ხარკოვი დაკარგა ლაპინმა, თავიშვილი დააჯილდოვა შემდეგ ამის შემდეგ. რასაც მოყვა ლაპინის გადადგომა და ახალი ხელმძღვანელი დაინიშნა უკრაინის არმიაში. ხერსონის, მარიუპოლის და მის აღებაში გვირობები აქვს ხალხს მიღებული და ახლა ეს ხალხი უკანიხებს, რა ქვია, და უკვე ძალიან უხერხული და დელიკატური სიტუაცია. მე ვფიქრობ, რესურსები წყვეტს ყველაფერს. ახლა ვის ეყოფა რესურსები საომარი, იდეოლოგიური, კიდაც დიპლომატიური და ბევრი ხარდა ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. Igive tkvat Samarqandshi samitze kategorulat motkhova chinetma da indoetma omis shetsqeda Putins uke indena da arapopularulia uke es omi da parbunebi tsarmokneli am khveqnebitvisos aravis ar ertadeti ravits romeli khveqana visas es omi zeamones kho artseti khveqana ara titon rusojis ramdena umaqopiloba kho amito Putini bevrames izulebuli angarishi gauzios da sabolo jamshi ახლა ნუ რუსეთი მიიღებს კოლაფს ეკონომიკურს ყველა ვარიანტში, ეს გარდაუვალია და შეიძლება ამას დაერთო სამხედრო კოლაფსის. მე ვფიქრობ, რომ დასავლურ რესურსებს ვერ გაუძლებენ რუსები შეიარაღების მოწოდება, თქვა. უკრაინის არმია არის ძალიან მაგარი უკვე. ევროპაში ყველაზე ძლიერი არმია უკვე. ჩამოყალიბდა ამათ არაკლია ჯარისკაცები, აღჭურვილობა კარგი აქვთ უკვე. საკმარისია ის ტექნიკა მიაწოდონ ის დიდი შორსრომელი ჰაიმარსები და
ori F-35-ის კი რო გამოჩნდა საბრძოლოზე, დამთავრებულია გეუბნებით. ხო, რუსები დაკარგავენ, მაგრამ უკრაინელები არ გადავლენ რუსეთის ტერიტორიაზე. ამაში საქმე, მაგრამ ნუ უპასუხებენ ახლა ამ დაბომბვას კიევის, ძალადობას, შობ ძალადობას. აუცილებლად უპასუხებენ, ნახავთ აგენ ამ დღეებში იქნება სერიოზული პასუხი. ბატონო თამარ, ლენდლიზის პროგრამა ძალაში შევიდა, რომლის ფარგლებშიც უკრაინას უკვე გადაეცა იარაღი, რომლის საშუალებითაც შესაძლებელია მოსკოვის დაბომბვაც კი. როგორ ფიქრობ, კიევზე და დიდ ქალაქებზე დაბომბვას მოყვება თუ არა უკრაინის მხრიდან მსგავსი შეტევა მოსკოვზე, პეტერბურგზე და ასე შემდეგ, რა, სადაც მიუწვდებათ ხელი? Ну, оме სხვა ფაზაში გადადის. ანუ სამოქალაქო ობიექტებზე წავიდა პირდაპირ შეტევები. ხო, აი კონგრესში შეტანილი იქნა კიდე გენოციდის შესახებ რეზოლუცია, ხო, მაგრამ ეს ცოტა მე აბსურდად მეჩვენება, იმიტომ რომ ფაქტობრივად ერთი და იგივე ხალხია, ხო? რო ნახოთ უკრაინის ესტაბლიშმენტში არის რუსული გვარები და პირიქით. რა თქმა უნდა, რუსები ხოცავენ რუსებს, რა. რუსები აქ არის. ხოცავენ უკრაინელებს. ეს არის. რუსეთის მხარესაც ბევრი უკრაინელია, სხვა შეხედულებით. რა თქმა უნდა, ფაქტობრივად ეს არის სამოქალაქო ომის ტოლფასი და გარკვეული პოლიტიკური ძალები არა ამ ომის დროს თავის ინტერესებს ახორციელებს. ამიტომ იმის მაგივრად, რომ თქვათ ხელი შეუწყონ რაღაც მოლაპარაკებებს და სამშვიდობო პროცესს, პირიქით გამწვავება ხდება ამ პროცესების და ზელენსკიც ისე იქცევა თითქოს რო საბოლოოდ განადგურება გადაწყვეტილი უკრაინის. ეხლა მე ძალიან ცუდი აზრი მებადებ, იმიტომ რომ უკრაინა არის ბუფერული სახელმწიფო და აი თეორიის დაშალა პუტინმა ფაქტობრივად. თეორიის მიხედვით, ხო, არსებობს ახლა ამერიკელები ძალიან კარგად ახდენენ ამ თეორების კოდიფიცირებას, ხო, იმ მოვლენების და აი ბუფერული სახელმწიფოების ბედი არის ძალიან ტრაგიკული ხანდახან. ისინი ქრებიან ან ჩდებიან გარკვეული პოლიტიკური კონიუნქტურის პირობებში და აი თუ არასწორი არჩევანს გააკეთებ. თუ არასწორი არჩევანი არის გაკეთებული და თუ დიდი სახელმწიფოები გადაწყვეტენ ამას. აი მაგალითად საქართველოს რაც მოვიდა სააკაშვილის ის არის ბუფერული სახელმწიფოა, ხო? და სამჯერ დაყვეს სამ ნაწილად. ე ბატონო, საქართველოსაც ხო იგივე დაემართა. საქართველოს ბუფერული სახელმწიფოსი გახდა მარიონეტი, რომელიღაც ქვეყნის გეოპოლიტიკური ძალების ხელქვეშ თამაშების და მოხდა მისი დაშლა. უბრალოდ ჩვენ ერთმა დაგვიფარა და ნუ ორი ტერიტორია კი დაუკარგეთ, მაგრამ აი რაღაცა ღმერთის წყალობით გადავრჩით და სახელმწიფოებრიობა შევინარჩუნეთ და აი ახლა ის ძალები, რომლებიც ომისკენ მოგვიწოდებენ, არა, უნდა ჩვენ ძალიან კარგად გვესმოდეს, რომ საომარმა მოქმედებებმა შეიძლება ძალიან ტრაგიკული შედეგი გამოიღოს საქართველოსთვის, ისევე როგორც უკრაინისთვის. მე არა ვარ მაინდამაინც ოპტიმისტურად განწყობილი. ვიცი რა, რეტროსპექტიული განვითარება პოსტსაბჭოთა უკრაინული სახელმწიფოს, იგივე ატომური იარაღი, როდესაც უარი ათქმენის, აი უკვე მაშინ ჩაფიქრებული იყო მსგავსი ქმედებები, ხო? ანტირუსული ბუფერული სახელმწიფოს შექმნისა, რომელიც პერმანენტულ პრობლემებს შეუქმნიდა რუსებს და გეოპოლიტიკური კანონებია, გეოპოლიტიკური წესები, ის რაც ხდება, რომ რუსეთი ამას არ მოითმენდა, ამას ჩვენ შეიძლება პატარა ბავში ცხდება უბრალოდ. რა თქმა უნდა, იცით, სამთავროს საქართველოს ექსპერტები არიან, რომლებმაც ახტაცებით შეხვდნენ ყირიმის აფეთქებას, მაგრამ ვერ გათვალეს ის თუ რა შეიძლება მოხდეს. ეს საბაბია იმისთვის, რომ რუსებმა კიდევ უფრო საშინელი ქმედებები განახორციელონ უკრაინაში და მე იცით, აი თქვენ აბსოლუტურად სწორ ბძანეთ, რომ არ არის, როდესაც შენ ხარ ექსპერტი, არა, შენ არ უნდა კონდეს ვიღაცის სიმპათია, ანტიპათია, ხო? ამოსავალი წერტილი ჯერ ესეთი შენი ქვეყანა უნდა იყოს და უნდა ძალიან ობიექტურად შეხედო იმ პროცესებს, რაც მიმდინარეობს და არ შეიძლება სასურველი გასაღო, ესე იგი რეალობად. Newsweek-ი, რომელიც არ გამოირჩევა ასე ვთქვათ პრორუსული პოლიტიკით, რა თქმა უნდა, დღეს წერს ესეთ სტატიას, რომ ამერიკამ უნდა გადასინჯოს უკრაინის ომთან დაკავშირებული საკუთარი პოზიცია და ხას უსვამს, რომ ამერიკელ ამომრჩეველს სულ არ უნდა აინტერესებდეს ორი სლავური სახელმწიფო დახოცავს თუ ტერიტორიებს აართვევს ერთმანეთს,
ამიტომ ბაიდენს მოუწევს გაითვალისწინოს ილონ მასკის პროგრამა, რომ ილონ მასკმა წინადადება რაც წამოაყენა და უკრაინის მხრიდან საშინელი ქარცეცხლში მოყვა კრიტიკის, ეს პროგრამა არის გასათვალისწინებელიო. რამდენად რეალურად მიგაჩნიათ, რომ ილონ მასკის ნაირმა ადამიანებმა გეოპოლიტიკური, ასე ვთქვათ, რეცეპტი გამოწერონ ომის დარეგულირების? Ну, через эти онда გავითვალისწინოთ ის სიტუაცია, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ნოემბრის თვეში არის კონგრესში არჩევნები და დიდი ალბათობით სავარაუდოდ პირწმინდა წააგებენ დემოკრატები, რაც იმას ნიშნავს, რომ გარკვეული ქმედებები დაბლოკილ იქნება, ხო, კონგრესის მიერ. ამიტომ ომის აი ცვლილებასაც, ომის ხასიათის ცვლილებასაც უნდა ველოდეთ ჩვენ, იმიტომ რომ ვინც იცის ამერიკაში მოსახლეობის განწყობები, ბაიდენის რეიტინგი არის ძალიან დაბალი და რაც თქვენ ბძანეთ, ის ომი, რომელიც ზოგიერთ მარც კი იცის უკაზე სად არის უკრაინა, ხო, მათთვის არ არის, ესე იგი, მისაღები, რომ ამერიკამ ამდენი თანხები დაკარგოს აი ამ ომის შეიარაღებისთვის უკრაინული მხარის. ამიტომ ამ მხრივ უნდა ველოდეთ ცვლილებებს. იგივე კისინჯერი, იგივე მირშაიმერი, იგივე სხვა სპეციალისტები, რომელიც რეალ პოლიტიკის წარმომადგენლები არიან, ძალიან კრიტიკულად აფასებენ, ესე იგი, ამ ომის მიმდინარეობას და უნდა ველოდოთ, რომ რაღაცა შეიცვლება, მაგრამ ეხა ვინც ღრმად ერკვე ამ პოლიტიკურ პროცესებში არა, პოლიტიკური პროცესი ის არ არის, რაც ზედაპირზე ჩანს. პარალელურად, ახლა ამერიკის აი გლობალური როლის შესახებაც მიმდინარეობს რაღაცა ცვლილებები, იმიტომ რომ ამერიკა არ არის, ვთქვათ, ის ერთპიროვნული სუპერ სახელმწიფო, რომელიც განსაზღვრავდა მსოფლიო წესრიგს, სხვა მოთამაშეები აი ბატონმა ვაჟამ თქვა, ხო, მოსთხოვესო ჩინელებმა და ინდოელებმა. მე მაგალითად სხვა ინფორმაცია მაქვს, იმიტომ რომ ეხა სი ძინპინის არჩევნებია და პირიქით მათ მოსთხოვეს აი სი ძინპინმა ჩინურმა მხარემ, ამაზე ლაპარაკობს სხვათაშორის ილარიონოვი, რომელიც ნამდვილად არ გამოირჩევა სიმპატიებით პუტინისადმი, ხო, და მან თქვა, რომ კატეგორიულად მოსთხოვეს გამარჯვება და მოკლე ვადაში, ესე იგი, სანამ იქნება კომუნისტური პარტიის ყრილობა, იმიტომ რომ მათ უნდათ პარტნიორი, რომელიც ამ ომში მოიპოვებს წარმატებას და შეიძლება აი ამ პროცესების დაჩქარებასაც კი მივადევნოთ თვალი, რომ რუსეთმა რაღაცა აი ბლიცკრიგის მაგვარი ქმედებები დაუშვათ. თუ ეხლა ბუნებრივია, რომ ამ დაპირისპირებას და ამ სარაკეტო დარტყმებს მოყვება უკრაინიდანაც სავარაუდოდ ქალაქებზე დარტყმები, რუსეთის ქმედება რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში? მოსალოდნელი არის თუ არა, რომ რუსეთმა გამოიყენოს ტაქტიკური ატომური იარაღი? თვითონ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტიც, ევროკავშირის ლიდერებიც, საერთაშორისო ექსპერტები ერთხმად აცხადებენ, რომ რუსეთის მუქარა არ არის უბრალოდ შემთხვევითი. ანუ შესაძლოა, რომ ამას მოყვეს ატომური იარაღის გამოყენება? Ну, ეს ტაქტიკური მცირე რადიუსის იარაღი იმ გამოყენებს, ესე ამბობენ ყოველ შემთხვევაში, მე არა ვარ სამხედრო ექსპერტი, მისი რადიუსი არის დაახლოებით 15 კილომეტრი. მაგრამ მე მაინც ფიქრობ გამომდინარე იქიდან, რომ ეს განვიხილა უფრო როგორც სამოქალაქო ომს, არა, არ ამგონია, რომ რუსებმა ეს ტაქტიკური იარაღი მოსახლეობის წინააღმდეგ გამოიყენოს და არაერთხელ, როგორც უკვე აღნიშნე, რუსულ მხარეს განუცხადებია, რომ მოხდება ამ იარაღის გამოყენება იმ ცენტრების მიმართ, რომელიც გადაწყვეტილებებს იღებს. ანუ შეიძლება ამერიკას დაარტყას, ან დიდ ბრიტანეთს დაარტყას. მაგრამ მე მგონია, აი თქვენ თქვით, ხო, რომ იყო გამოსვლა. ეს არის უბრალოდ ზეწოლის მექანიზმი იმისთვის, რომ ეხა მსოფლიო გადანაწილების პროცესია, ვაჭრობის პროცესია და სწორედ ის პერიოდია, ვინ უფრო მეც მოიგებს, ხო, აქედან. შესაბამისად, მე მაინც ეს ატომური იარაღის გამოყენების რიტორიკა უფრო შემადგენელ ნაწილად მიმაჩნია აი ამ პოლიტიკური ვაჭრობის პროცესში. ბატონო ვაჟო, თქვენ როგორ ფიქრობთ, დღესდღეობით საშიროება არის თუ არა ატომური იარაღის გამოყენების? ჩვენ ხედავთ ერთ რაღაცას, რომ
Lavrov este tragat să se scade. Să arăt ce e, va mama când scade, să nu pierdul iar acest gamu care ne barușe de ce te gheps mă utans. Ase ti bucari se ne miu rebelia. Ce n-am când scade, pe ce să vom zida să lili politico se be sindizeb toiept. Mata n-am temaze discuții izgam arto să arva pirept. Esa șcara ta smoclevulia. Homar nici n-au sesi masrom, atomuri iar acest gamu care ne bișe să hep ta să luți meti sau bariuță și de ruset. În Rusia, Gergan, scade bum, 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 tu atomuri iar acit mi-a acceptat, rai mi-a zarmat de bază, Adams pe zarmat de bază, mașină sama se iată zic ați rumă, si ceas mi-a iar acit, da, huri da, iar acit, ritus si ce, mașină jarși. Anu, sari, atomuri și antagis politică, da, și nevis, vetam hobby, verga moi e nevin, nu vreau, te-mi doru, adecvatul și el mi-a gândit, opru, țoave, rauhia, iar acit, ahla, haris hia, da, opru, cu at, seriozul, da, nișul levis, americele sunt prometi, ahla, vidre, rusep, samitom. Acum de armii vor să acum ați fi crop, uralut. Am să zic, nebe în Ucraina, de ce olis mosah de nat. Rom, igi, eu cu atât, trebuie de la bombe, bida ragața, mosah leu, baizul, sper, igi, eu Zelenski, srob, ta de zavida, moața rehali, da, argui, da, de ni, scherbuli, argui, da, de ni, uvedureba, șim și ligati, ureba, da, să șendec. Aia am zis, eu, prus, rogorcean, zgatul, da. Sabolo, jamși, convențiuri, iar acum gata să debă, sabolo, cu el pe real, bat. Didi Oce Uli Șehvedra, nu am vrut și dacă e gumili. Da, e arce nebi, romez, America și e, gata, vedeam că e capăt un tamaros. Ai zulev, e gata, America le-a fost tot așa și iar bilon. E gata, mă tot debă, iar acum sunt cuat. Homara, mașin tu șerbil debă, e gata, rusă, tiga marge buligamo, disco. Ara. Am șem tu, e gata, da, ușa la teritoria, da, ai porma, tau, istu, e gata, ara, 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 mă vizia Hirov, Ahali, Damate, Vitiaragis, Mico de Baze, Taușei ca Ben, Șeleba, Sanșu de Bo, Tredevis, Gahden, Romit, Huianigi, Baidein, Deschebi, Arceni, Vitan, Dagau și Revit, Ragaz, inițiativ, Sasi, Maskinan, Rusedis, Asargeru, Dertior, Sitot, Kažgeru, Nimitor, Amor, ce vătan, ce debate, Smara. Vogulski, Arceni, Mara, Putin se zamo, sunt cu Sasoleva, Smicem, se zamo. Rana, Rana, Smicem, Ieragi, Sagmaris, Iaki, Ukrainos, Raki, Manamdes, Uamravi, Ieragi, Comitul. Ceclie, ehlai, arabi, batonovaja. Agara, kimdeni, arabi. Bumbam, ehla, bumbam, scalakem, spinda, pinda. Așa că bea, magra. Arabi, gautau, dar ruset, magist, maginda. Gerezeti, arabi, armă, bumbam, arabi, ruseti, ruseti, steli. Rakuia, zau, bagatul e liho, maximum, adreze, ha, orpira. La paragop, tamas roca, ros, abaron, contracti, hvelas didira odinu biti arax, kidis, soplio și tres. Esegi, tu kidis, esegi, akide, vats, ho? Ca sa gebi, kidida, magram, ahla, vegar kidis, agar am kidul, da, tankite. Trato gonia, ta arabetis, ko ne bitrem, da, kidul, ben, da, kidul, cine te kidul, agar kidis, emidor, tuiton, kidde, bagat, se arabi, tuiton. Da, agar cofnis. Pulus ire, zurabon, oros abaron contracti, da, izeu caramoi bășită. Gazi schoari, da, nautovit, pulus gagetevă mără. Iar aici, rumea, șentu, ședevi, zarmuna gagido. Ho, gizi, unda, ego, mașin. Ho, pacti s-a gazearu, kidian, da? Kidian, kidian. Desa-ți pulșo ulob, srob, sabaron contracti. Șegilea, statistica, șehedot, rara odenobis, iar aici, mără, ahla, zalean, tkila tekcevien, am tema, semitoro, să tuiton ce deba, zalean nu și-l luăm, rau de nobit. Acela, ori atas hutas, tangsul da garga, utcuat, ho, zarare, sa humarul tema. Hutasit tuiton nu avea tu, metia gide da garga, utcuat, ho, se. Seriozul, sa. Ara, mă și că tahme mitro, ruse, zalean ucir, sa mă misar, mă iba, pirvele, și moralurat, mitro. Ucraina, Sakutar Samsoblosica, Ruseti, ocupantie, da, pactiura, anexireba, mohtina, teritorie. Ideea e tipactorie, dar ea nu șeloane, ahla, amaz, șirat, titon rusebe la paragoben. Ruse șezlo, schrage de Angria, Ucraina. Arachete, benamas. Tu cu de. Rato.
არაკეთებენ ამას სპეციალურად, თორე ისეთი იარაღებიც აქვს, რომ მართლა ყველა ქალაქებს ჩამოშლიდნენ აკაუნტებს. და იქნება გაგიჟდა ეს პუტინი და დაიწყო განგრევა. ეხლა დღევანდელი მაგალითი, ეხლა ამის თვალანთელი მაგალითი. კიევის ფადორსაც დაუბომბიათ მასე გასო და ახლა ნუ არ არის ესე რვა ჩურიჩა მუზეუმის კარში ეხლა მე არ კი როგორ არა კიევი არ დაუბომბეს დასაწყისშივე კიევი არ დაუბომბეს გასო კი მაგრამ მე გაჩერდნენ ხო გაჩერდნენ საერთოდ გამოვიდნენ პერიოდულ გამოვიდნენ მაგრამ პერიოდულად ხარკოვს არ ბომბავდნენ აქამდე ხოლმე იგივე ოდესას არ ბომბავდნენ ერთი თვის წინ ხარკოვს კი ხარკოვს ბომბავდნენ ოდესასაც ბომბავდნენ კი ბატონო ერთ-ერთი ლვოვია ლვოვის ახლოს ამას წინათაც აფეთქეს მაგრამ ლვოვი თუ პირდაპირ დაბომბეს არ ვიცი ახლა დეტალები მე უბრალოდ ვიძახი რომ თვითონ რუსეთში არის ეჭვები რომ რა ქვია რაღაცა გარიგება რომელსაც პუტინი როგორ ჩანს რა ქვია ანგარიშს უწევს ამ გარიგებას და არ იბძვის ისე როგორც საჭიროა თორე აქამდე რუსებს წესით უნდა დაანგრიათ უკრაინა მთლიანად და მოરેოდნენ უკრაინას ისეთი იარაღები ქონდა ისეთი უპირატესობა მაგრამ არ ხდება ეს ეს აჭვეს აჩენ სერიოზულ ეს რომ რაღაცა წინასა დაგეგმილ სენატთან არის საქმე აი ეჭვებია უბრალოდ მაგრამ შეიძლება დადასტურდეს ომი რომ მორჩება აი ყველაფერი მაშინ გახდება ნათელი რა გასაგებია რუსეთ-უკრაინის ომი ყველას გვეხება სერიოზულ ცვლილებებს მოიტანს ამის შესახებ თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა მევლუთ ჩავუშოღლუმ განაცხადა მისი თქმით ომი ელექტროენერგიას საწვავს ბენზინს აქცევს ამიტომ საჭიროა გამოსავალი მოიძებნოს რა გამოსავალი შეიძლება მოიძებნოს გამოსავალი ეს მოწოდება არ შეზღდეს ომი და ხო მაგრამ ხედავთ რეალურ რესურსებს ვერ შეზღდება ახლა იმიტომ რომ უკრაინა შედევაზია და იბრუნებს ნელა ტერიტორიებს რუსეთი პირიქით ცდილობს და დაიკანონოს ეს ყველაფერი არ ემთხევა რა ამათი მოლაპარაკების საგნები ერთმანეთს ამიტომ ასტენილია რა რაც უნდა უკრაინას ეს სულ არ უნდა რუსეს ახლო-ახლოში უნდა იყოს ცოტა რაღაცით რომ ორივე შედობა კი უნდა ორივეს, მაგრამ დათმობა არც არ უნდა. ამას არ უნდა რომ დაგარგოს ეს 4 რეგიონი უკრაინას ბუნებრივად ეს გასაგებიცა. რუსეთს არ უნდა რომ დაუბრუნოს ემათ და ხელიდან გაუშვას. ამიტომ ომი გაგრძელდება, ფიქრობ, სულ მინიმუმ ახალ წლამდე მაინც. და კიდევ მეორე რესურსები გადაწყვეტენ ყველაფერს. აი ვისაც რესურსები მეტი ექნება, ის მოიგებს ამ სამხედრო რესურსები მხოლოდ სამხედროს, დიპლომატიურის, ენერგეტიკულის და ბევრი სხვა რაღაცა, რასაც ქვია რესურსი ყველაფერი. ქალბატონო თამარ, უკრაინის პრეზიდენტი ვოლდიმერ ზელენსკი მიიჩნევს, რომ თუ რუსეთი უკრაინის განადგურებას მოახერხებს, ეს მესამე მსოფლიო ომის დასაწყისი იქნება. შესაძლებელია თუ არა ითქვას, რომ ამ მომენტისათვის მესამე მსოფლიო ომი ფაქტიურად დაწყებულია, იმიტომ რომ დაიწყო რუსეთმა უკრაინის განადგურება ტერიტორიულად დაშლამის. არა, ნუ ეხლა გაფორმება. ჩვენ როდესაც მსოფლიო ომზე გვაქვს ლაპარაკი, არსებობს აქვს მისი დეფინიცია, ხო? და იმ ოფიციალური დეფინიციის მიხედვით მესამე მსოფლიო ომი არ არის დაწყებული. ამიტომ ეხლა ნუ ბუნებრივია ზელენსკი ულტრირებას ახდენს თავისი ინტერესებიდან გამომდინარე, მაგრამ აი რა ანუ манипуლირებს შეიძლება ის. რა თქმა უნდა ეხლა ქვეყნების ტერიტორიაზეც უნდა გადავიდეს, რომ სოფლიო ომა ჩამოყალიბდეს. არა, გარდა მაგისა ოფიციალურად უნდა გამოაცხადონ, ესე იგი მობილიზება, ესე იგი ომი გამოუცხადონ. ანუ აი ეს არ არის ის ომი, რომელიც შეიძლება ჩავთვალოთ მეც თავისი საერთაშორისო სამართლის ნორმები აქვს, ხო, მის წარმართვას. ამ შემთხვევაში არ არის ნამდვილად მესამე მსოფლიო ომი, მიმდინარეობს მსოფლიო წესრიგის ფორმირების პროცესი და ეხლა მიმდინარეობს ისე ვამბობ, ვინ რა გავლენის სფეროებს მოიპოვებს. ეხლა რაც შეეხება აი რაც თქვენ ბატონო ვაჟას დაუსვით შეკითხვა რა რესურსებთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესოა რომ თურქეთმა მაგალითად გაამკაცრა თავისი აი სამხრეთ ნაკადის გასადენის დაცვა და უსაფრთხოება, ხო, რატომ? იმიტომ რომ მოსალოდნელია რომ აქაც იყოს რაღაცა დივერსიული ქმედებები, მაგრამ მთავარი არის ის, რომ აი ევროპის სახელმწიფოების სურათის შეცვლის პროცესში ვართ ჩვენ, რომ ევროპა აღარ იქნება ისეთი საყოველთაო კეთილდღეობის ქვეყნები, რომელიც აი მოგწონდა ჩვენ და იმიტომ იყო ჩვენთვის მიმზიდველი, რომ იყო ძალიან მაღალი ეკონომიკური და სოციალური, ესე იგი, ცხოვრების სტანდარტი, ხო? აი, ისე როგორც ევროპა და მისი ლიდერები იქცევიან და თითქოს ხარაკირის იკეთებენ.
Magram, nachet, evropuli conjuncturis, politicuri, da, economicuri conjuncturis, tsulileba, ukoe, magalitat mevig zeni mașin, rodesac, Brexit i ganhorțil, da, ho, eha, englisele mit, uila de mașini, cum telirigi de bani. Asta ar anzi nasar ganhorțil, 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 asta Zeta, ce ne chlam sa hezegua, ca estulile bebi, anu, imis molodin și var magalitat mero, evrok, au și riam sa hitari kneba, nu, i kneba didi culile bebi, da, esrahat snairat, psoplioc, esrik zeca i sa he. Boloki, tu e rogor picrop, trusă ce are, mosalunde și de da pirispire, ba. Accentul că te varom, pirda pir Shoigu da upiris, pirda Prigojini, Kadirovi, FSB, pirda pir Moitoven, Shoigu zgadat gomas. Cergerovi, Shoigu, datmo, lapini, ahali, chemzuanel danishna, ori muadgile șeit suala, taici resmem gonier, tepti muadgile kidevac, rastango ksakme. Ruseti aris ძალიან დიდი ქვეყანა, ამიტომ დაპირისპირებები ეს პოლიტიკურ ელიტაში არ არის გამორიცხული, პირიქით ცნობილი ფაქტია და ის როგორც იქცეოდა ბოლო ხნის განმავლობაში რუსეთი არა პირდაპირ დამადასტურებელია იმისა რომ იქ ლიბერალური ძალები იყო ძალიან ძლიერი, ოლიგარქები ძალიან ბევრ რამეს წვეტდნენ და აი ახლაც დადის ხო ესეთი ხმები რომ ის ტერიტორიები რომლებიც რუსეთმა დატოვა ეს ოლიგარქების ზეწოლის შედეგად იყო განხორციელებული. Მაგრამ ამ შემთხვევაში იცით რასთან აქვს საქმე. პუტინი ახლა არის ძიმემ მდგომარეობაში, მაგრამ ომი წააგოს. Da oligarhebis nebasurvels aqves ara es faktobrivat imis nishania ro igi tvit ganadgurebas ezeva amito miukhedavat ai am zetsolisa me mimachnia ro udidesi is ari khalkhis ganqoba kho da putini ver sherrcheba khelisuflebashi amito is vabang zetsava svatashoris washington postman datsera statia rats me chem gadatsemashi vtkvi ravitsi ori tvit adre რომ მზადდება პუტინის შემცვლელის ვინაობა, ეს არის ვლადიმერ პატრუშევი, რომელიც არის ნიკოლაი პატრუშევის შვილი, რომელიც ითვლება, რომ არის ბიზნესმენი და ოლიგარქებთანაც დაახლოებული და ამავე დროს ფსბ-სთანაც დაახლოებული. Რომ სამხედროების, ასე ვთქვათ, მართველობას დაუსვას წერტილი ეს იცით რა მე უფრო ნიუსვიკის სურვილად მიმაჩნია ვიდრე რეალურად შეგდებული ინფორმაცია უფრო დაპირისპირების გასაძლიერებლად ვიდრე პატრუშევს და პუტინს შორის უნდა დაპირისპირების პროცედურას ამიტომ ეხლა რამდენად სინამდვილეს შეესაბამება ეს არ არის მაგრამ ნახეთ ომში გამარჯვება და ტერიტორიების დაბრუნება ნუ ჯერი 4 ტერიტორიის დაბრუნებას ძალიან ისეთი დიდი აღტკინებით შეხვდნენ მის ესე იგი ხელისუფლებას კიდევ უფრო განამტკიცებს და ამიტომ უნდა ვივარაუდოთ რომ ის ყველაფერს გააკეთებს იმისთვის მიუხედავად ამ დაპირისპირებისა და იქ არსებული წინააღმდეგობებისა გააკეთებს ყველაფერს იმისთვის რომ ეს ომი არა მარტო მას საშინაო ავტორიტეტისთვის ჭირდება არამედ მსოფლიო არენაზე და სხვათაშორის როდესაც ლაპარაკობენ და აი გიშს ადარებენ და ეს Ara მისი ქმედებები აშკარად ჯდება გეოპოლიტიკურ წესებში. Ის იქცევა ამ გეოპოლიტიკური წესების შესაბამისად და თუ ამ ომში ის გაიმარჯვებს, ჩვენ ახალ მსოფლიო წესრიგს ვიხილავთ. Ხო და ეხლა ზუსტად ის კითხვა რაც საჭიროა, საქართველოს რა ემუქრება იმ შემთხვევაში თუ გაიმარჯვებს დასავლეთი ბოლომდე? Dan Ucraina, și să vă amisat, da, ai mișat o știu că ai mărgeu srusete. Mă mai îți picro pro esem cu etra tru anis gai mărgeu să anes gai mărgeu să grea ricneba, isi ni gargol tamașis esebze șetan hbădăbia, rogor țara ertel copila, da, meutli ro, ehla, sa cartelu țalien cu ianuratic ceva, imitero, ragața gamot stile bașevi, ține tetroba, da, te lagureps, da,
ქვებს აღარ ვიყრით თავში, რომელიც აი ამ ძალიან ისეთ კრიტიკულ პროცესებს თან ზდევს ხოლმე, ხო? ჩემი აზრით შეიძლება ხელისუფლებას რაღაც პრეტენზიები წაუყენო, მაგრამ ის როგორც ახლა იქცევა, აბსოლუტურად შესაბამისი არის საქართველოს ინტერესებთან და ეს გახდება კიდევ წინაპირობა იმისთვის, რომ საქართველოში ჩაირიცხოს ეს ნეგატიური და აი დესტრუქციული ოპოზიცია, რომელიც ცდილობს რომ ჩააბას საქართველოს ომში და მთელი მათი ხელისუფლებაში და შემდეგ ოპოზიციაში ყოფნის პერიოდი არის დაკავშირებული საქართველოსთვის არახელსაყრელ ნაბიჯებთან. ამიტომ შეიძლება ღმერთის წყალობით ჩვენ აი ამ პერიოდში რაღაცა სარგებელიც კი ვნახოთ და დაუბრუნდეთ ჩვენ გეოპოლიტიკურ კოდს, იმიტომ რომ გეოპოლიტიკური კოდის წინააღმდეგ წასვლა ყოველთვის ნეგატიურ შედეგს იძლევა. როგორ ფიქრობ, როგორ შეაფასებ ამ ახალი ძალის შექმნას ხალხის ძალად მოგვევლინა და რამდენად შეძლებს ხალხის ძალა ჩაანაცვლოს დანარჩენი ოპოზიცია, მეორე ოპოზიცია გახდეს, ოღონდ კონსტრუქციული ოპოზიცია, როგორც ხელისუფლება ამბობს ხოლმე, რომ დეფიციტია კონსტრუქციული ოპოზიციის. საერთოდ მივესალმები სხვათაშორის, ხა შეიძლება სხვადასხვა ადამიანზე სხვადასხვა აზრი ქონდეს, მაგრამ იცით თვითონ აი ეს ქმედება ძალიან კარგია, პოზიტიურია და რატომ? ის, რაზეც ისინი ლაპარაკობენ, არა ჩვენ ისედაც ვიცოდით, მაგრამ ლაპარაკობდით ამის შესახებ. არა, ჩვენ ამას დიდი ხანია ვლაპარაკობთ. მე ყოველთვის ვლაპარაკობდი და ამის გამო რაღაცა კლიშეებს მაწეპებდნენ ხოლმე, მაგრამ მე ჩემი ვლაპარაკობთ რეალურ პოლიტიკაზე. გარდა ამისა მე ჩემი ქვეყანა მიყვარს, ხო? არც რუსეთი მიყვარს და არც ამერიკა, მე მიყვარს პირველ რიგში საქართველო. და გარდა ამისა არავისგან ფულს არ არც სომხეთი, არც აზერბაიჯანი, არც გერმანია და არც საფრანგეთი, არც ჩინეთი, რა თქმა უნდა. ამიტომ ტენდენციური არა ვარ, მიუხედავად თქვათ რაღაცა ჩემი კარიერული, ესე იგი, არც თუ ისე თქვათ წარმატებული სვლის მიუხედავად იმის გამო, რომ მე ყოველთვის სიმართლეს ვლაპარაკობ იმას, რასაც ვფიქრობ. მაინც მიმაჩნია, რომ ეს არის დადებითი მომენტი, იმიტომ რომ ის ადამიანები, რომლებიც ღრმად ვერ ერკვევიან პოლიტიკაში, უყურებენ ტელევიზორს და ლაპარაკობენ ისეთ რაღაცებს ეს ადამიანები, რომლებიც პოლიტიკოსებისგან არის მოდა, არც პოზიციისგან და არც ოპოზიციისგან. ამიტომ მოსახლეობის ინფორმირებისა და პოლიტიკური პროცესების სწორი აღქმისთვის, აი ამ პოლიტიკური პარტიის ჩამოყალიბებას ძალიან დადებითად უყურებ. მადლობა, ბატონო ვაჟა. მოძრაობის ჯერ არ არის. ბატონო ვაჟა, თქვენ რა სიტყვით იგივე კითხვა მაქვს ზუსტად თქვენთან, საქართველოს რა ემუქრება პირველ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში და ამ ახალ პოლიტიკურ ძალაზე რა აზრი გაქვთ? Ну, საქართველოსთვის ორივე შემთხვევაში თქვათ, თუნდაც რუსეთმაც რომ გაემარჯოს, რაც ძალიან მეეჭება, მაშინაც პოზიტიური შედეგი იქნება, იმიტომ რომ დასუსტებული იქნება ყველა ვარიანტში რუსეთი და დათმობებზე წამოვა ყველა შემთხვევაში საქართველოს მემარდა. თუ რუსეთი დამარცხდა, ეს კიდევ უფრო მეტი შანს აჩენს, რომ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონი მშვიდობიანად დაიბრუნოთ, რაც ერთადერთი პირობა, რომ საქართველო გამეთარდეს როგორც სახელმწიფო. ამათი დაბრუნების გარეშე ჩვენ ვერ გამეთარდებით, გამორიცხულია ამ ორი რეგიონი. ეგიგივეა, რომ მდგომარეობს კონდეთ ოკუპირებული 2000 და 2003-ში არ გიშვებდნენ და ახლობით იგივე. ბატონო, ანუ ორი ხელი რომ მოგაჭერან თვა ტანი კონდეს და გასაგებია. რა შეეხება ამ იმას, რა ქვია, კარგია, როცა ოპოზიციური ძალა ბუნებრივად იბადება, მაგრამ პოს ტოტალიტარულ ქვეყნებში, პოს საბჭოთა ქვეყნებში ასეთი რამე არ ხდება ხოლმე სამწუხაროდ. ზემოდან მეთითებით ხდება ყოველთვის პარტიების შექმნა ან მართველი პარტიის გაყოფა და მერე, რა ქვია, ახალი ჩანაცვლება. ხლა თუ ხალხის ძალა, რომელიც აშკარად ზემოდან არის შექმნილი მეთითებით, რა ქვია, მაგათ ეს სურვილი არ გაუმჟღავნებიათ არასოდეს და უცბად გაუჟღავნებიათ ეს სურვილი, ჩაანაცვლებს ნაციონალურ მოძრაობას და ამას, მაშინ პოზიტიური მნიშვნელობა ექნება. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ომის დამთავრების შემდეგ აქ რადიკალური ცვლილებები იქნება პოლიტიკურ ელიტაში, ვინაიდან ხალხი უკმაყოფილოა, როგორც სახელისუფლებო ელიტით, ასევე რა ქვია, ოპოზიციით. ხალხს მეტი უნდა იგივე ეს ინფლაციის ფასების და უმუშევრობა
serioasele probleme bie. Acum xaki, simțiile spirașa, mișule da, axla magit verga artop, xaksu axali răgătsa zemodan emitera că celonora chamu galibă opoziția. Tu realuri opoziția, dar mai e cineva xaki marlat celva ce urde sim opozițios, magre am opoziție, dar mai ceva ce deba niada gida puli. Puli axla. Vitea Japaricia gamoçta romelmaz vitea telekompania postivi da rogorchan safinansebs kidevats am akhal muzraobas za mejeba ro magi afinansebdes am muzraobas ik aris khvazalebi romlebi safinans mara magaz braldeba ubralot man gai forma es roli savaraudot kho magram კიდევ მეორე ხელონურა დიდხანს ვერ გააჩერებ ამ მდგომარეობას რომ აი თქვათ ხალხი ზალა და ეს იყოს აყვანი და იგივე ნაციონალები ხალხს ყეში ამოუვიდა უკვე ყველაფერი რაც აღარ არის დაკავშირებული სიახლეებთან სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებასთან ამიტომ მე ვფიქრობ რომ გარდაუვალი იქნება ომის შემდეგ რა ქვია სერიოზული ცვლილება პოლიტიკური არც რუსები დატოვებენ ამ სიტუაციას რომ გაემარჯონ და ძალიან მეჯება რომ გაემარჯონ და მით უმეტეს თუ გაემარჯოს თქვათ ომში დასავლეთი და უკრაინა აქ მთლიანი ცვლილებები მოხდება რადიკალური მე ვფიქრობ პოლიტიკური ელიტისა დიდი მადლობა უღრმესი მადლობა ქალბატონო თამარ ბატონო ვაჟა იმისთვის რომ გადაცემაში იყავით ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა დარწმუნებული ვარ ჩვენს ტელემაყურებელებსაც და რადიო მსმენელებსაც ფრიად მოეწონებათ მსგავსი ტიპის ანალიტიკური გადაცემა იმიტომ რომ საერთოდ მოკლებულია ქართული მედია სივრცე ანალიტიკურ გადაცემებს და კომპეტენტური ადამიანების აზრის გამოთქმებს. მადლობა, მომავალ შეხვედრამდე. მადლობა. მოვლენების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა, მალხას გულაშვილთან ერთად.